Koalicija Kartuli Otsnebis Zugdidis majoritari deputatobis kandidati Irakli Alasaniashvili tvis cin dakarguli Anaglielis Kogita Abuladzis mshoblebs shekhta. Man politsielebis mkhridan ojakhse ganxortsielebulis ezola dagmo. Dakarguliis teda mtsinara Abuladze Alasaniastan shekhvedrisas ori dghis cin ganvitarebul mowlenebze isaubra. Misi tkmit mas prezidenttan shekhvedra surda da im kuchaze sadats Saakashvilis unda gaevlo transparentebit idga ra drosas masdan Zugdidis politsiis uprosi Levan Kiria sva politsielebtan ertad mivida da zalis gamoqenebit sakhlis ukan gaatria. Tsinara Abuladzes majoritarobis kandidati დაპირდაროм საპარლამენტო არჩევნების დასრულების შემდეგ ყველა დამნაშავე პოლიციელი კანონის წინაშე აგებს პასუხს. ჩვენი მოქალაქე არის დაკარგული. მისი მშობლები სიმართლის დადგენას ცდილობენ და სახელმწიფოს წარმომადგენელი ხელს უშლის სიმართლის ასე ვთქვათ დადგენაში ოჯახს. აიქ არის აი ეს ფუნდამენტალური პრობლემა გვაქვს, რომ სახელმწიფო მალავს რაღაცას და ოჯახს არ ეუნება საკუთარი შვილის ასაულ დასავალს. ეს უკვე იმდენად თავისთავად დანაშაულია, ეს რომ ჩვენ კონდეს სამართლებრივ დემოკრატიულ ქვეყანასთან საქმე, მინიმუმ შინაგან საქმე და მინისტრი უნდა გადამდგარიღო. შეხვედრა მინდოდა მასთან და იმან დამაკავა პირზე ხელი. ამომახარა ორი კვირი აგრო მქონდა ჩადმული ის ამომიქრი. ხო და ტრევი აქამდე მოგვათრიეს.